გამარჯობათ, მოდით აზერბაიჯანზე ვისაუბროთ. აზერბაიჯანმა ყველაზე მეტად ისარგებლა საბჭოთა კავშირის დანგრევით. იგი გაიზარდა დემოგრაფიულად, გაიზარდა ეკონომიურად და გაიზარდა ტერიტორიულად, ფაქტიურად ესეა. და ასევე აზერბაიჯანი ძალიან კარგად სარგებლობს დიდი თურანის იდეის რეალიზებით და მასზე მიმხრობით. ეხლა როგორ ისარგებლა აზერბაიჯანმა საბჭოთა კავშირის დანგრევით. უფროსი ალიევი მოგეხსენებათ იყო კაკებეს მაღალჩინოსანი და ის ძალიან კარგად იცნობდა რუსეთის გენერალიტეტს, ამიტომ აზერბაიჯანიდან არაფერი არ გაუტანიათ საბჭოთა ტექნიკას გულისხმობ, ყველაფერი დარჩა აზერბაიჯანში. ასევე კერძო საკუთრების შემოღებით და თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობებით აზერბაიჯანმა ფაქტიურად მონოპოლია მოახდინა რუსეთის სასურსათო ბაზრის. ყველა ქალაქში აზერბაიჯანელები ბაზრობებზე ვაჭრობენ სურსათით, რომელიც ძირითადად გადის აზერბაიჯანიდან და ასევე აზერბაიჯანელები ძალიან აქტიურად არიან ზოგადად ბიზნეს საქმიანობაში ჩართულები რუსეთის მთელ ტერიტორიაზე. აზერბაიჯანმა ყარაბაღის კონფლიქტის მეშვეობით ჩამოიშორა სომხები, მათ ყავდათ თავისი დეპუტაცია ყარაბაღიდან და წარმოიდგინეთ რამდენ დიდი თავისტკივილი იქნებოდა ეს თვითონ აზერბაიჯანის სახელმწიფოსთვის, თუ მათ პარლამენტში ეყოლებოდათ მუდმივად რაღაც სომხური ფრაქცია, რომელიც თავისთავად იმუშავებდა ევროპის ქვეყნებზე აზერბაიჯანის რაღაც ინტერესების წინააღმდეგ, მაგალითად საფრანგეთზე იმუშავებდა და აზერბაიჯანმა ეს პრობლემა მოიშორა და ყარაბაღი დაიბრუნა. ძირითადი კოზირი, რაც მან გამოიყენეს აზერბაიჯანელებმა და თურქებმაც, რასაკვირველია, ისინი მათ დააყენეს რუსეთი ფაქტის წინაშე, როდესაც ყარაბაღში, სომხეთში ძლიერდებოდა საფრანგეთის გავლენა და იქ იყვნენ დამკვირვებლები, მე მგონი 150 თუ 250 კაცი იყო. და ესენი იყვნენ ევროპიდან, საფრანგეთიდან უმეტესწილად და ესენი რასაკვირველი არ იყვნენ რაღაც სკოლის მასწავლებლები, იყვნენ დაზვერვის ოფიცრები და ესე მოხერხებულად ბაქომ მიუნიშნა მოსკოვს, რომ თუ ყარაბაღი არ დაბრუნდებოდა აზერბაიჯანის შემადგენლობაში, მაშინ სომხეთში გაძლიერდებოდა ფრანგული და ევროპული გავლენა. ეხლა როგორ სარგებლობს აზერბაიჯანი დიდი თურანის იდეით? აზერბაიჯანს აქვს ორი ესეთი მოცემულობა, თუ ისინი იტყვიან, რომ ისინი არიან თურქები, ანუ თურქი სელჩუკები, თვალწდები, მაშინ მათ უნდა აღიარონ, რომ მათი სამშობლო არის ალტაის მხარე და ისინი არიან მოსული აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. რაც რეალურად ასეა, აზერბაიჯანის მოსახლეობის დიდი ნაწილი არის თურქმანული წარმოშობის და თურქმანული ტომების სამშობლო არის შუა აზია. ისევე როგორც თურქეთში მცხოვრები მოსახლეობის დიდი ნაწილის. და თუ ისინი იტყვიან, რომ არ არიან ისინი თურქმანული წარმოშობის და ძირითადად ადგილობრივები არიან, მაშინ ისინი კარგავენ თავის მოკავშირე თურქეთს და ამ ორი მოცემულობიდან გამომდინარე უწევს აზერბაიჯანს თამაში. როცა აწყობს ისინი არიან თურანის იდეის მიმდევრები და როცა არ აწყობს ისინი არიან ადგილობრივები და ძირძველი მოსახლეობა, ასე ვთქვათ. სასიხარულოა ის, რომ აზერბაიჯანის ინტერესები ასე თუ ისე არ უპირისპირდება საქართველოს ინტერესებს და ჩვენი ორი ქვეყანა ახერხებს მშვიდობიანად თანაცხოვრებას. გამოიწერეთ არხი, გააზიარეთ არხი, დააფინანსეთ, გააკეთეთ დონაცია და გვპირდებით, რომ თქვენი აზროვნება უფრო საინტერესო გახდება. დიდი მადლობა.